მოგესალმებით ჩემო მეგობრებო, ტაროს არხის სტუმრებო, ტაროს არხის გამომწერებო. თქვენი მყოფები ტაროს არხზე, რომელსაც მიმდინარეობს ტაროს გაშლა, საჯარო გაშლა თქვენთვის. დღეს ჩვენ ვისაუბრებთ ასეთ თემაზე. 10 დღის მოსალოდნელი ამბები თქვენთვის რა მოიჩქარეს, აი ამ უახლოეს 10 დღეში. სხვადასხვა სფეროებში, პირად საკითხებში, კარიერული საკითხები, ჯანმრთელობის საკითხები, ვისაც აინტერესებს და სხვადასხვა. რამდენად იღბლიანი იქნება ეს 10 დღე თქვენ ცხოვრებაში? პირდაპირი ჩართვა, არა, პირდაპირი ჩართვა კი არა, საჯარო გაშლა მიმდინარეობს ფაგის პარკიდან, აი ამ შენიერი ბუნების ფონზე. უნდა გაჩვენოთ, რა კარგია. ჩიტები ჟღუნტული. ხო, ესე იგი, 10 დღე, უახლოესი 10 დღე. ამ 10 დღის იღბლიანობა, როგორი იქნება ეს 10 დღე თქვენთან მიმართებაში? აბა ვნახოთ. პირადი საკითხები. როგორ ხედავს ტარო პირად საკითხებს ამ 10 დღეში? ხო, თქვენი დარგი ჩანს პირად საკითხებთან დაკავშირებით. რა ხდება? დაიბუტეთ, აღარ მოდის, ფიქრობთ, როგორ დაიბრუნოთ თქვენი შეყვარებული. ყველაფერი კარგად იქნება. აბა ვნახოთ. თქვენი ჩაფიქრებული პიროვნება ეხლა რას ფიქრობს? აი ამ ცხელ გულზე, რაც მოხდა ბოლოს თქვენ შორის, არ ვიცი ეს კამათი იყო თუ რაც იყო, რაღაცა დაიძაბა სიტუაცია, ხო? აბა ვნახოთ. რას ფიქრობს თქვენი შეყვარებული? თქვენი შეყვარებული რაღაც გამარჯვებულად გრძნობს თავს და ამ დროს თქვენ დეპრესიაში ხართ და აი ესეთები არიან მამაკაცები გამარჯვებულია, ხო? კარგი, ნახოთ. აბა ხო, აი აქ ჩანს თითქოს გასვლა უნდა ამ ურთიერთობიდან, ნახეთ, აი მისი გრძნობები ნაწყენია თქვენზე, გაბრაზებულია თქვენზე და ფიქრობს გასვლას. ამ ეტაპზე ესე ჩანს. მოდით ნახოთ. შეიძლება რადიკალურად შეიცვალოს ყველაფერი. ტაროს პროგრამა შეცვალოს, ხო? აბა ნახოთ. ნახოთ აბა. უახლოესი მაგალითად 5 დღე, 5 დღეში. აბა ნახოთ, რას იზავს ეს პიროვნება? ამ პიროვნებისგან მესიჯი დარეკვა თუ ჩანს, აბა რამე. ესეც თქვენ თუ არ დაურეკავთ, თქვენ თუ არ დაურეკავთ, ეს პიროვნება დაინტერესდება თქვენთვის, თქვენს მიმართ დაინტერესდება და იფიქრებს, რომ აი ჩემზე ხო გიждდებოდა, ხო ვუყვარდი და აი ეხლა რა ხდება ნეტა? დაინტერესდება და გაგვერდებათ შორიდან, მაგრამ ნაბიჯს ისევ არ დგამს. გაგვერდებათ, აი რამდენიმე დღეში ამ პიროვნების ყურადღების ქვეშ იქნებით თქვენ. უბრალოდ იქნებ ნებისყოფას მოუხმოთ და არ დარეკოთ, ხო? არ დარეკოთ. აი თავი არის ეს. აბა ვნახოთ თქვენი გრძნობები მის მიმართ. თქვენი გრძნობები მის მიმართ. ნუ თქვენი გრძნობები, თქვენ გიყვართ ეს მამაკაცი, ეს არის ძალიან იმზიდველ, ძალიან ქარიზმატული პიროვნება, შეიძლება ითქვას მაგიურად მოქმედებს თქვენზე. აი ამ არკანზე, ხო, გამოსახულია მამაკაცი საყვარლის სტატუსით. ეს არ არის მეუღლე, ეს არ არის რაღაც ისეთი საქმრო, ეს არის საყვარელი. მას აინტერესებს ქალი მხოლოდ სასიყვარულოზე, რომანტიკული რაღაც ურთიერთობებისთვის, ფლირტისთვის და ასე შემდეგ. მოდით ნახოთ, აბა როგორ მოსწონს ტაროს თქვენი ურთიერთობა ამ პიროვნებასთან. ისეთ რა არის ტაროს, არ მოსწონს და გირჩევთ რომ დაასრულოთ ეს ურთიერთობა. ვინაიდან ეს ურთიერთობა? ამ ურთიერთობას თქვენთვის მოაქვს ნერვიულობა, სტრესი, დეპრესია, გაუთავებელი სტრესი და დეპრესია.
გირჩევთ დარო რომ დაასრულოთ ეს ურთიერთობა, მაგრამ ნახეთ რა ხდება ახლა. თქვენ შეგიძლიათ კი რომ დაასრულოთ? ნახოთ. თქვენი მოლოდინი ამ ურთიერთობიდან, აბა ნახოთ. თქვენი მოლოდინი, რა ელოდებით თქვენ ამ ურთიერთობიდან? აი თქვენი განცდები ჩანს, არ იცით როგორ მოიქცეთ. არ იცით, გიღირთ თუ არ გიღირთ ამ პიროვნებასთან ურთიერთობა. გას გახვიდეთ თუ დარჩეთ. გაურკვევლობაში ხართ, საშინელ გაურკვევლობაში. არა და გზნობები გაქვთ. აბა ვნახოთ როგორ ხედავს პერსპექტივაში ტარო თქვენს ურთიერთობას. როგორ ხედავს? აქტუალს ესეთი მონეტების ტუზი. მონეტების ტუზი, არ არის გამორიცხული რომ ამ პიროვნების ინტერესი იყოს რაღაცა ფინანსური და ეს პიროვნება ამოვიდა როგორც არასერიოზული. არასერიოზული ადამიანი, რომელიც რაღაც ისეთ ნაბიჯებს გამს, ძალიან წინ დაუხედავს. აი დღევანდელი დღით ცხოვრობს. დღევანდელი დღით. კარგით, ნახოთ აბა ახლა ეს 10 დღე რას მოგიტანთ აი ამ ურთიერთობაში? რას მოიტანს ამ ურთიერთობისთვის ეს 10 დღე? რას მოიტანს ეს 10 დღე ამ ურთიერთობისთვის? აღნახოთ ამ 10 დღეში რა შეიძლება. ისეთ რა არის შეიძლება თქვენ გინდათ შეიძლება მიუხედავად აი ამ სულიერი თქმულისა, მაინც გინდათ თითქოს ხიბლავთ ეს წამება. აი ეს ტკივილიანი გრძნობა რაღაცნაირად. ნახოთ აბა ეს 10 დღე და თქვენი ურთიერთობა როგორ ხედავს? ურთიერთობა, რომელიც საჭიროებს რეანიმაციას, რომელიც საჭიროებს სხვა უფრო საინტერესო რო გახდეს გესმით, თუ საინტერესო არ გახადეთ ეს ურთიერთობა, შეიძლება წავიდეს ეს პიროვნება თქვენგან. რაღაც გაცოცხლებას, რაღაც გადატვირთვას ეს მეტ რაღაც გადატვირთვას საჭიროებს ეს ურთიერთობა. წინააღმდეგ შემთხვევაში არის საშიშროება რომ ამ პიროვნებას თქვენ მოგეზრდეთ უბრალოდ. აბა ნახოთ მონატრება ერთ კვირაში, ესე იგი ჩვენ ხომ 10 დღესებს საუბრობთ. მონატრება ამ პიროვნების მონატრება ერთ კვირაში როგორი იქნება მონატრება თქვენს მიმართ? აი ნახეთ, ერთ კვირაში მისი მონატრება ჩანს. ერთ კვირაში. ეს არ ვიცი რა მონატრება იქნება, ხორციელი მონატრება იქნება, გულით, სულით თუ როგორი, მაგრამ ყოველ შემთხვევაში ამ პიროვნების ინტერესი ჩანს თქვენს მიმართ. ესე იგი, თაროც რჩევა და ჩემი რჩევაც. ერთი კვირის მანძილზე არ დარეკოთ. მეცაც გეტყვით Facebook-ზე, სოციალურ ქსელში. დადეთ ძალიან ისეთი ფოტოები, რომ აიჭვიანოთ ეს პიროვნება. გესმით? და რომ გაუკვირდეს, რომ აი მე ასე ვუყვარდი და როგორ გადაიხარა სხვისკენ, ასე უცბად. და უცბად ეს წარმოშობს ისეთ ეჭვიანობის რაღაც გრძნობას მასში. ეს უბრალოდ იცით რა არის, მამაკაცების ადვილად პატივმოყვარეები არიან. ეჭვიანობა პირდაპირ პროპორციულია პატივმოყვარეობის. ადამიანი ეჭვიანი არ იქნება თუ არ არის პატივმოყვარე. გესმით? ეს არის მესაკუთრეობა, ეჭვიანობა, პატივმოყვარეობა, აი ერთი და იგივეა. ეჭვიანობას იწვევს პატივმოყვარეობა და მესაკუთრეობა. მოდით ნახოთ აბა. კარგით, გაიარა ერთმა კვირამ, ხო? გაიარა ერთმა კვირამ და თქვენ არ ურეკავთ. დაიწყო მეორე კვირა და ნახოთ ახლა რა ხდება. დაიწყო მეორე კვირა და ნახეთ რა ხდება. თქვენ იმარჯვებთ ამ მამაკაცზე. ის გამოდის ხაზზე და ჩათვალეთ, რომ თქვენ გამარჯვებული ხართ მასზე. ამის მერე უკვე თქვენ შეგიძლიათ უკაცრავად, მაგრამ რომ მოვა თქვენს კარებთან, არც გაუღოთ კარები და ისე აწრუწუნოთ. თავისუფლად შეგიძლიათ. ასეთი ტიპის მამაკაცები კიდე უფრო მეტ ინტერესში ვარდებიან. ეს მეტ უფრო მეტ ინტერესში და უფრო მეტად ეყარებით და ენდონებით. კარგით, ეს 10 დღე პირად საკითხებთან დაკავშირებით. ეხლა მოდით გადავიდეთ კარიერა. როგორ ჩანს ფინანსები, კარიერა, ახალი სამსახური?
ხელფასის მომატება, ნახოთ აბა როგორ ჩანს. როგორ ჩანს ამ 10 დღეში? აბა ნახოთ როგორ ჩანს. 10 დღეში. 10 დღეში რაღაცა ნერვიულობა ჩანს ამ საკითხთან დაკავშირებით. აი ნახეთ თქვენი ფიქრი ჩანს. შეიძლება სესხი გაქვთ აღებული და ვერ აბრუნებთ ამას ან სამსახურის შეცვლა გინდათ და არ ჩანს სხვა არაფერი. ხო, არის რაღაცა ვარიანტები სხვადასხვა. ახსნა აქვს ამას. ან შეიძლება უმუშევარი ხართ და ამაზე ნერვიულობთ. შეიძლება. და მოდით აბა გამოსავალი. 10 დღეში ან 10 დღის მერე რა შედეგს მიიღებთ კარიერასთან დაკავშირებით, ფინანსებთან დაკავშირებით, სამსახურთან დაკავშირებით? აი, ნახეთ, მშვენიერი. მშვენიერი ჩემო კარგო, თავარანგელოზის მხარდაჭერა გაქვთ, გამონათება ჩანს, წარმატება ჩანს. ფულიც ჩანს და ხვავიც ჩანს და ბარაკაც ჩანს. უბრალოდ რა არის იცით? გამოჩნდება სამსახური და გამოჩნდება გამოსავალი. ოღონდ რაღაცა უნდა მოხდეს, რაღაცა უნდა მოიმოქმედოთ გესმით? რაღაცა უნდა მოიმოქმედოთ. აბა ვნახოთ ახლა რა უნდა მოიმოქმედოთ თქვენ. რას კარნახოთ და რა უნდა მოიმოქმედოთ? აქ ამოვიდა სამართლიანობა. აბა ვნახოთ, აი აქ რაღაცა დაფარულია, ნახეთ უკან. ფარდით, ფარდის მიღმა რაღაცა ინფორმაცია. ახლა ჩვენ ის უნდა გავხსნათ ეს არკანი, რა იმალება ამის უკან. ნახოთ აბა. ვაუ, ამის უკანი ინახება, იმალება, ნახეთ ენ ადამიანებს ხაროთისგან, იმიტომ რომ როცა კარგი ინფორმაცია მოდის ხოლმე, ძალიან მიხარია რომ აი ამ ინფორმაციას გააწვდით. იმიტომ რომ წუთში მე ვგრძნობ თქვენ როგორ გიხარიათ. და ეს იქნება, აი რაღაცა აი ამ ჩიხიდან გამოსვლა. თქვენი ჩიხიდან გამოსვლა. შვები და ამოსულ თქვა. ეს არის რაღაც უძრავი კონექტის შეძენა, შეიძლება გაყიდვაც და აი აქედან დიდი თანხის მიღება. მოკლედ, რაღაცა თანხას იჭერთ ხელში. შეიძლება რაღაცა უძრავ კონებას ყიდით და დიდ თანხას იჭერთ ხელში. აი რაღაცა რაღაც გამოსავალი ჩანს გესმით? და თქვენი აი ამ ჩიხიდან გამოსვლა სამშვიდობოზე. და თქვენ თავისუფლდებით, ასე ვთქვათ, აი ამ რაღაც დაძაბულობიდან. ხო, ახლა რაც შეეხება ჯანმრთელობას, ისე მოკლედ შევეხოთ ამ 10 დღის განმავლობაში, როგორ ხედავთ თქვენ ჯანმრთელობას, ეს ვისაც აინტერესებს ჯანმრთელობის პრობლემა. ვისაც აინტერესებს ჯანმრთელობის საკითხი, აბა ნახოთ. ნახოთ აბა. ჯანმრთელობა. ჯანმრთელობა, ჯანმრთელობა. მშვენიერი ჯანმრთელობა ჩანს, ენერგიაზე ხართ, სიყვარულის ხალისზე ხართ და სიყვარული რო უნდა ადამიანს, იქ რა უნდა ავადმყოფობას, ესე არ არის? ой, ბაცავად. აი ნახეთ. ჯანმრთელობა, სამსახური. თქვენი საფიქრალი არის სიყვარული და საქმიანობა. აი ნახეთ, თქვენ გამარჯვებული გამოდიხართ, შეიძლება რაღაცა პრობლემა გქონდეთ ჯანმრთელობის, მაგრამ ძალიან მშვიდობიანად გადალახავთ აი ამ პრობლემასაც. აი ესეთი ინფორმაცია იყო ჩემო კარგებო თქვენთვის. უახლოესი 10 დღის პროგნოზი, მშვენიერი ინფორმაცია იყო. როგორც პირად საკითხებში, კარიერაში, ბიზნესში, საქმიანობაში და ჯანმრთელობის მიმართულებითაც. მინდა გიცუროთ ჯანმრთელობა. კეთილდღეობა. ერთად ურთიერთობაში მშვიდობა და ორმხრივი სიყვარული და ერთგულება. და ყველაფერს კარგად ისურვებთ. ბედნიერი დღეები გქონოდეთ, ჩემო კარგებო. ვისაც პერსონალურად აროს კარტის გაშლა მოესურვება, დამირეკეთ ამ მესიჯეთ ინფორმაცია ვიდეოს ქვემოთაც წერია და ისები რათაც შეგახსენებთ 599577343. ვიმეორებ 599577343. დამირეკეთ და ამ მესიჯეთ და თქვენთვის გაიშლება ტარო თქვენსავე შეკითხვებზე. ინდივიდუალურად თქვენ ამ ინფორმაციით იქნებით შეიარაღებული, ანუ გაფრთხილებული. მინდა გიშოთ ჯანმრთელობა და ღვთისმფარველობა გქონოდეთ. მომავალ შეხვედრამდე.